მოგესალმებით, მე ვარ მაია ჯალიაშვილი და გესაუბრებით გურამ ჩეულიშვილის თხრობის საიდუმლოზე. რა გამოარჩევს გურამ ჩეულიშვილის პროზას? უმთავრესად მისი წერის სტილი, თხრობის მანერა, რომელიც საოცარი, ერთი შეხედვით შეუმჩნეველი მრავალფეროვნებით გამოირჩევა. ის ხან მთლიანად უჩინარდება თხრობისას, ხან რომელიმე ნიღბით შემოიჭრება და ყოველთვის პოულობს კითხველის გულამდე პირდაპირ მისასვლელ გზას, რაც მხოლოდ დიდოსტატ მწერლებთან ხდება. მასაც შეიძლება ეთქვა მარკესივით: „იცხოვრო, რათა მოხვე“. ამოყოლის გარეშე მას არ შეეძლო. ეს იყო მისი ბედისწერა. სწორედ ამ ბედისწერამ შეაქმნევინა ალავერდობა, დევების ცეკვა, ბათარეკა ჭინჭარაულის სიკვდილი მთებში, მუნჯი ახმედი და სიცოცხლე, თვირთვილა და სხვა მოთხრობები, პიესები, ლექსები. წერის ნებაზე, როგორც დემონურ ძალაზე, რომელიც ჩრდილივი დახვებოდა და მოსვენებას უკარგავდა, ხშირად მსჯელობდა ჩანაწერებში. მაგალითად, მე მინდა ვიყო მწერალი, თანაც დიდი, მერე რა, მე ჩემი ფიქრებისა არ მეშინია. მრავალმხრივობა, განფენა სამყაროში და ამგვარად უსასრულო დროსივრცის აღქმა და გადმოცემა, ადამიანის, როგორც მარადისობის ნაწილის შეგრძნება, სურვილი საკუთარი არსებიდან გასვლისა, მისი მთავარი საფიქრალი იყო. ეს კარგად ჩანს ამ ჩანაწერში. თებში დავდივარ, ალპინისტი არა ვარ. უნივერსიტეტში ვსწავლობ. როგორც დედაიტყვის, სტუდენტის სახე არა მაქვს. ღვინოს ავსვამ, ლოთი არა ვარ. ცხენზე ჯირითი მიყვარს, მხედარი არა ვარ. ჩხუბობ, დიდი გამრტყმელი არა ვარ. გულუხვი ვარ, ფული არა მაქვს. ცარიელა გული, ვის რად უნდა? შეყვარებული ვარ, საყვარელი არა მყავს. ეს ერთდროულობა მთელი სისავსით განცდა სიცოცხლის მრავალგვარობისა, რომელიც ირეკლება მის მოთხრობებში, ქმნის კიდევაც მისი ნარატივის თავისებურებას. მას სურს იყოს აქ და სხვაგან. აქ ეს ყოფიერი მატერიალური დროსივრცეა, აძმყოა, ერთგვარი ჩარჩო, რომელსაც გაარღვევს სიტყვის საშუალებით. სწორედ სიტყვა თხრობა აძლევს მას ძალას იყოს სხვაგან, წარსულის, ლეგენდის, ზღაპრის, მითის არამატერიალურ დროსივრცეში. ამგვარად აბამს ის ინტერტექსტუალურ კავშირებს დაყოფილ და დაფანტულ დროსივრცეებს შორის და მოჩვენებითი ყოფიერების ზედაპირული საფარველის მიღმა არსებულ ერთიან სამყაროს მხატვრულ მოდელს ქმნის. ამგვარი სისავსისა და მთლიანობის განცდა ხშირად უჩნდებათ მის პერსონაჟებს, მის ალტერ ეგოებს, როცა საგნები კარგავენ წონას და კაც შეუძლია ჰაერთან შეერთება. წერს იგი მოთხრობაში ნათელა. აქ მეტაფორულად გამოთქმულია წყურვილი სამყაროს პირველ საწყის სტიქიებთან, მიწა, წყალი, ჰაერი, ცეცხლი შეერთებისა. ამ შეერთებას, ამ სიტყვის ქარაგმული მნიშვნელობით, რა თქმა უნდა, ის ახორციელებს სხვადასხვა გზით. ან ლიტერატურისთვის ცნობილი პარადიგმების, ან ახალი მხატვრული სახეების, ან აბსტრაქტული მუსიკალური ვარიაციებით, რომლებიც ლირიკულ ნაკადებად შემოიჭრებიან თხრობაში. შემეცნების ამ გზაზე მისთვის მნიშვნელოვანია ყველაფერი. ადამიანთა მიერ წვრილმანად თუ მსხვილმანად დახარისხებული. მისთვის არ არსებობს საგანთა ამგვარი კლასიფიკაციები. მისთვის ყოველივეს ახსნილი თუ აუხსნელი ფუნქცია და დანიშნულება აქვს. ამიტომაც მნიშვნელოვანია მისთვის ყოველი შთაბეჭდილება. მზის სქელითა თუ ქოშის სქელით აღბეჭდილი. ის მხატვრულ ღირებულებად აქცევს ნებისმიერ ამეს, რაც მისი გონების, სულის, შეგრძნების სივრცეს შემოიჭრება. ამიტომაც მისი თხრობის სტრუქტურის მატრიცა შეიძლება მივიჩნიოთ მე, სამყაროს აღქმელი თუ შემეცნებელი. ეს მე ტრანსფორმირდება ყოველწამიერად და განეფინება რეალურსა თუ წარმოსახულ სივრცეში. თუ არსებობს მე, ესე იგი არსებობს სამყარო. მისი ნოველები, მინიატურები გვაოცებენ თხრობის სხვადასხვა რაკურსის მონაცვლეობით, ისე რომ მკითხველი ვერც კი ამჩნევს, როგორ გადაინაცვლებს მისი მზერა მატერიალური და წარმოსახულისაკენ ან პირქით. თხრობის ერთგვარი ჯვარსახოვნება, რევა სირაძეს თუ დავეს ესხებით, ხშირად მისი მოთხრობების მთავარი საყრდენია, სტრუქტურის მოქნილი ხერხემალი. მისი თხრობა ხანდახან მოგვაგონებს ფიროსმანისა თუ ვან გოგის ნახატებს, რომლებზეც აღბაჭდილია წითელბერანგა მეთევზე, ლანჩამძვრალი ფეხსაცმელი თუ კარტოფილი ცავსე კალათა. ისე დაწმენდილად და ნაიურად გადმოგვცემს შეგრძნებებს თვალის პირველ ახალისას, რომ შეიძლება ჰქონდეს ადამიანს. ერთადერთი დაბრკოლება მხოლოდ სიტყვიერად გამოთქმაა. სწორედ ეს დაბრკოლება იყო მძლავრი იმპულსი ყველგან და ყოველთვის. ეწერა. მის ჩანაწერებსა და მოთხრობებში ჩანს, როგორ დაეძებდა ინდივიდუალურ სტილს, რათა ეს მტანჯველი განცდა ადამიანის დროში არსებობის ტკივილისა გადმოესა. იგი წერს: ჯერ ყაზბეგს ვაძავდი, მერე ვინ იცის ვის, ღმერთო რა დავაშავე, რომ წერა დამაწყებინე,
ვერ გამიფიქრია რამე რომ ჩაწერა არ მომინდეს, ან უბრალოდ ან ლექსად ან მოთხრობად ნამდვილი ტანჯვაა, რომელსაც თავს ვერ ვაღწევ, როგორც ჰერაკლე თავის 12 დავალებას. ის ამ შემთხვევაში მიემსგავსება სიზიფესაც, რომელსაც მიჯილი აქვს ლოდის ატანა მწვერვალზე. გურამ ჩეულიშვილისთვის ეს ლოდია წერა, ხოლო მწვერვალი რაიმე შექმნა. მე ისევ დაუგორდება ლოდი და თავიდან ეზიდება. ყოველი ასვლა მწვერვალზე ბედნიერებაა, რომელიც იკარგება და თავიდან უნდა ეძიო. მხოლოდ მაშინ ვარ ბედნიერ, როცა ვარ შეწუხებულიო. ეს წუხილი ვაჟასთვისაც გაიგივებული იყო შემოქმედებასთან, როგორც თვითონ ამბობდა, წმინდა ხელობის მსახურებასთან. ამას წერ სწორედ ლექსში ჩემი ვეტრება. წერა იყო გურამ ჩეულიშვილისთვის გიჟურისია მოვნება და ის თანდათან დამოკიდებული ხდებოდა მასზე, რომელიც ტანჯავდა და თან აბედნიერებდა. წერის სურვილს აღძრავდა ყოველივე, რასაც ხედავდა, განიცდიდა თუ წარმოიდგინდა. ეს იყო ფარული ნაღმები, რომელსაც წერით ანეიტრალებდა. სჯეროდა, რომ ეს ნაღმები მკითხველთა გულსა სულსა თუ გონებაში აფეთქდებოდნენ და შეცვლიდნენ მასაც და სამყაროსაც. ნორმა, საშუალობა მას აღიზიანებდა. ამიტომაც რეალურ ყოფაშიც გაურბოდა და მხატვრულ სამყაროში პერსონაჟთან იღებს ამოფარებული სხვანაირი მარგინალი ხდებოდა. თანამედროვე ლიტერატურის ვიკი მეჰების ერთი საინტერესო დაკვირვებით, ხელოვნება და ცხოვრება ერთმანეთის შეტრიალებული სარკისებრი გამოსახულებებია. სწორედ ამიტომ ჯოისი არცილობს, რომ მისმა გმირებმა იოლად მოაგვარონ თავიანთი პრობლემები. თუ კი მკითხველსა და ტექსტს აკავშირებს შებრუნებული მიმართებები, ხომ არ უნდა ვიგულისხმოთ, რომ გმირების წარმატებები აზარალებს მკითხველებს და იქნებ გმირების მარცხმა მკითხველებს სულიერი სიმხნევე მიანიჭოს. ჯოისის წარმოსახულ სამყაროში ტექსტი წარმოგვიდგება როგორც ეკალი ან ჯვარი, რომელსაც აღმოცენდება და იფურჩქნება ახალი რეალობები. შემეცნების ან გარდასახვის მიზნით ავტორიცა და მკითხველებიც უნდა მიელურსნონ უმოწყალო წარმოსახვის ჯვარს. გურამ ჩეულიშვილის წარმოსახულ სამყაროშიც ხატრული ტექსტი ერთგვარი ეკალიან ჯვარია, რომელზეც აღმოცენდება ახალი რეალობები. ერთ ჩანაწერში ვკითხულობთ, რომ მას მოსწონდა ჯოისის დუბლინელების ციკლის მოთხრობა მკვდრები. ამან უფრო გაგვიმძაფრა შთაბეჭდილება, რომ რაღაც კეთილის ყოფილი გავლენა ჰქონდა ამ მოთხრობებს მასზე, რადგან მისთვისაც მნიშვნელოვანია ცხოვრების ნებისმიერი ფრაგმენტი, ერთგვარი ღია დასროლებით, ცხოვრების მდინარის ნებისმიერი ტალღის მოხელთება და აღწერა. მოსკოვის ქუჩებში უპასპორტოდ მოხეტიალეს, მილიციაი რომ აჩერებს, ვინაობის გასარკვევად ეუბნება მწერალი ვარო. მისთვის წერილობა განიცდებოდა როგორც სამყაროს მოქალაქეობა, მხოლოდ ამგვარად ამართლებდა საკუთარ არსებობას. მის მონათხრობში ოსტატურად სინთეზირდება ისტორიული თუ გამოგონილი ამბები. ავტორის საინტერესოდ მიგნებული ნიღბები მკითხველს მოთხრობილი ამბების შუაგულში მოაქცევენ და ფიქციური თამაშების აქტიურ მონაწილედ აქცევენ. მის შემოქმედებაში გამოიკვეთება თხრობითი დისკურსის სხვადასხვა სახე. მას აინტერესებს ყოველწამიერი ადამიანური დრამები, ოცნებისა და რეალობის შეჯახებისას წარმოქმნილი, რომელიც ნებისმიერ დროსივრცულ არეალში, ნებისმიერ სცენაზე შეიძლება გადათამაშდეს. მის მოთხრობებში ადამიანური ვნება განსტანი იმდენად მატერიალიზებულია, ხელშესახებია, რომ იოლად გარდაიქმნებიან კინოსთვის დამახასიათებელ ვიზუალურ ხატებად. მწერალი იყენებს კლასიკური ყაიდის თხრობის სტრატეგიებს, მაგრამ თავისებური განუმეორებელი ელფერით მოსავს. მათ შორის შეიძლება გამოვყოთ პირველი, სადა, მაგრამ საინტერესო სიუჟეტები, მეორე, ზომიერად ჩართული დეტექტიური ელემენტები, რომლებიც ამაღლებენ მკითხველის მოლოდინის დაძაბულობის ხარეს, მეოთხე, მარადიულად აქტუალური პრობლემები, სულისა და ხორცის ჭიდილი, მეხუთე, მონოლოგები და დიალოგები, რომელთაც ერთი მხრივ ახალი თვალსაზრისის შექმნა და მეორე მხრივ ამბის განვითარება მოსდევს. მეექვსე, ბუნებრივად არათვალშისაცემად მოხმობილი ტროპები. მეშვიდე, ლაღი, გაშლილი, ექსპრესიული, მსუბუქი თხრობა. მერვე, ინტელექტუალიზმის ნიშნით აღბეჭდილი მსჯელობანი და სხვა. მწერალი ინტუიციისა და ალღოს წყალობით შესანიშნავად ახერხებს თხრობის ოქროს შუალედის მოძებნას და ქმნის თხრობის წყობ სისტემას. წერა იყო მისთვის ერთგვარი თამაში, ნიღბების ცვლა. ამას ხედავდა მსოფლიოს საუკეთესო მწერლებთან, ამიტომ ხშირად ფიქრობდა მასზე. მოსწონდა ტოლსტოის ომი და მშვიდობა და წერდა: ყველა ხაზი უზარმაზარი, მსუყე, ცოდნა ცხოვრების და ყველა დეტალი ერთად, რაც კი ოდესმე შეუმჩნევია სხვა მწერლებს. მე მგონია, ტოლსტოის შემდეგ ყველა მწერალი იყო უდიდესი თავხედი, რომ საერთოდ კალამს მოკიდა ხელი. თუ ასეა, ჩემისთან თავხედი ჯერ არ დაბადებულა. ხშირად წუხდა: ღმერთო ჩემო, როგორ ძნელად ხდება ჩემში ყველაფერი, რამდენი უნდა ვეწამო, რამდენი დღეები უნდა ვიშფოთო. ვერსად ვერ აგნობ თვით ყველაზე მხიარულ დროსაც თავს კარგად. რაღაც ცოდვა მაწვალებს და ეს ცოდვა მაწერინებს და წერა მაძლევს ზურგს, რომ ჩემს თავში გავერკვე, როგორცაც მომცემდა ათი კაცის მოკვლა. მე წერას უდიდესი მკვლელობის ნიშნად მივიჩნევ, თუ უფრო მეტად არა.
ჩემთვის ეს საშინელი წამებაა, ყველა დაჯდომა, ყველა სიმართლე, მაგრამ ეს ჭირდება. იმისთვის, რომ ჩემს თავთან მართლის თქმის უფლება მოიპოვო. რად მინდა ეს? ეს მე არ მინდა. ეს უნდათ ჩემს დემონებს, რომლებიც არ მასვენებენ ერთი წამითაც. მოთხრობა ბათარიკა ჭინჭარაუში წერს კიდეც ყველაზე კარგს კი მადგანი იგი დაწერს, ვინც სხვაზე მეტად და ღირსებით იტანჯება, ვერ მიღწეულის ვნებით შეპყრობილი. მისი წერის სურვილი ინსპირირებულია სხვადასხვა წყაროთი, რომელთა გაცნობიერებასაც ის მოთხრობების წერი ცდილობდა. სწორედ ეს გაცნობიერება გარკვევა საკუთარსა თუ სამყაროს არში არის მისი მთავარი ამბავი, რომელიც ყველა მოთხრობაში ვარიაციებით წარმოჩნდება. მეტერლინკი ამბობს: ვკითხულობთ ჯოისის ულისეში, თუ სოკრატე დღესახლიდან გავა, ნახავს თავისი კარის დირესან ჯდომ ბრძენს. თუ იუდა ამაღამ გაუდგა გზას, იგი მას იუდასთან მიიყვანს. ყოველი სიცოცხლე ბევრი დღეა, საკუთარ არსებაში დავიარებით და ხვდებით ყაჩაღებს, მოჩვენებებს, გოლიათებს, ბებრებს, ყმაწვილებს, ცოლებს, ქრივებს, რაყიბძმებს, მაგრამ ისევ და ისევ მუდამ საკუთარ თავს ხვდებით. სწორედ ეს ჩანს გურამჩეულიშვილის მოთხრობებში, საკუთარ არსებაში ხეტიალი. მთავარი არის სიცოცხლის ნარატივი, ყოფიერების ეგზისტენციის მხატვრული წარმოჩენა. ის ყოველმხრივ უტრიალებს სიცოცხლეს, მის ფარულსა და ხილულ გამოვლინებას. ამასთანაა დაკავშირებული სიკვდილის ნარატივი, როგორც სიცოცხლის განუყოფელი ნაწილი. ამიტომაც არ აღიქმება სიკვდილი როგორც დასასრული, არამედ ახლის დასაწყისი, სხვა ფორმითა და სხვაგვარ განზომილებაში. ხშირად მინატრია ხოლმე ჩემთვის ნეტავი მომკლა და ჩემს დაკრძალვა შოიდან მაყურებინა მეთქი. საკუთარ თავსაც დასცინის თითქოს ამგვარი ფიქრისთვის, მაინც რასულელია კაცი, ერთი ბედნიერება აქვს, რომ თავის სიკვდილს ვერა ნახავს და მაზეც კი დარდოს, კითხულობ ჩანაწერებში. თხრობის სტიქია მთელი თავისი მრავალფეროვნები წარმოჩნდება სიყვარულის ნარატივშიც. არა, მე მწერალი არა ვარ, მე შეყვარებული ვარ, ოღონდ ახლა არ ვიცი ვისზე. წერა მხოლოდ ნაწილობრივ მინაცვლებს ამ სიყვარულს, რაც ირინასთან ვიყავი, არაფერი კარგი არ დამიწერია. მუშაობდი ინერციით, ახლა არ შემიძლია, რომ არ წერო. ამწავს მუდმივად ერთი სიყვარული, მაგრამ საერთოდ მწამ სიყვარული, თუმცა ერთი რომ იყოს, მინდა, საშილად ვიღლები. სიკეთისა და ბოროტების, სიწმინდისა და ცოდვის ნარატივები ძლავ ენერგეტიკულ ველებს ქმნიან მის თხრობაში. ყოველივეს კი გავჭვალავს თავისუფლების ნარატივი. წერილისთვის უმთავრესი ღირებულება თავისუფლებაა, ამიტომაცაა, რომ თავს იკლავს ბზია ჭინჭარაული, რომელსაც უკრძალავენ საკუთარი თავიდან, რეალური სამყაროდან, სხვა განზომილებაში გასვლას. საზოგადოება წეს კანონი ჩვეულება თუ ყოველგვარი ჩარჩო და ნორმა მას მამის სახით ევლინება. მამა ამ შემთხვევაში განასახიერებს სამყაროს, დამკვიდრებულსა და სწორხაზოვანს, შვილი კი გადახვევას, სხვა გზის არჩევას, ამ გზიდან ცდომას, რაც სხვათაგან განსხვავებულობაში მჟღავნდება. ეს შეჯახება ტრაგედიით სრულდება, თუმცა თვითკვლობა აქ უფრო საზეიმო ელფერს იძენს, ის სულის გამარჯვებას წარმოაჩენს, რომელმაც მოიშორა სხეული როგორც ბარიერი უცხო სამყაროებში სამოგზაუროდ. გულისხმობთ, რა თქმა უნდა, მოთხრობას ბათარიკა ჭინჭარაული. მოთხრობა დევების ეკვა ერთგვარი გასაღებია მისი მყატრული სამყაროსი, რომელშიც ჩანს ინტერტექსტუალური კავშირების ზღაპარსა და მითთან. მწერალი აქტიურად იყენებს სხვადასხვა კოდს, ამ შემთხვევაში ქართული კულტურული და კოლექტიური მეხსერების საცავიდან და მრავალშრიან მხატვრულ სახეებს ქმნის. ამგვარი კოდები მყარ სტრუქტურებს ქმნიან მის თხრობაში, რომელთა ცალკეული ელემენტი აღქმისა და გააზრების სხვადასხვა დონეს შეიცავს. მხატვრული სისტემის ეს კოდირებული ელემენტები ქმნიან სწორედ გურამჩეულიშვილის თხრობის ინდივიდუალურობას. ადამიანური გონების წადილი, შეიმეცნოს დაფარული, ფარდა ახადოს საიდუმლოს, სამყაროსავი ძველია, მაგრამ ახალია მისი გამოხატვის ფორმა, რომელიც გურამჩეულიშვილის ამოთხრობაში ხვდება. მეორდება ადამიანური მისტერია, გადალახოს ბედის საზღვარი. გურამჩეულიშვილისთვის სიცოცხლის, სიწმინდის, სიკეთის, ღვთის საიდუმლო ხელშეუხებელია, ისევე როგორც შეულახავია თეთნუდის, მარადიული ქალწულის უმანკოება. ერთი მხრივ დაუოკებელი სწრაფვა შემეცნებისაკენ, მეორე მხრივ ამ სწრაფვის დემონურობა, რადგან შემეცნება დასრულებას გულისხმობს, რაც წარმოუდგენელია სიცოცხლის მარადიული არსებობის განზომილებაში. ამიტომაც იფერფლებია ძმები ცეცხლში, მათი როკვა წარმოაჩენს ადამიანურ ტვინვას საზღვრების გადასალახავად. აქ შეიძლება ინტერტექსტუალური კავშირი ფაუსტანაც გავაბად. მეორე მხრივ ძმები ხორჯოლანები, დევები, ხტონური, ბნელი ძალის განმასახიერებელნი არიან, რომლებიც მისწრაფიან თეთნუდის, ღვთაებრივის მოსაპოვებლად.
მწერალი იყენებს მითოლოგისა და ზღაპრის პარადიგმას, რათა ადამიანური არსებობისათვის დამახასიათებელია ჭიდილი, გულსა და გონებას შორის შთამბეჭდავა წარმოაჩინოს. მას ერთგვარი მითის ქნელის ხედვა აქვს და ეს კარგად ჩანს ამ ჩანაწერში. მე მგონი, დიალექტიკა აბსურდია, მოჩვენებითობა, არაფერი არ იცვლება და არ ვითარდება, ყველაფერი ციალს ჰგავს და ჩვენ სუსტ გონებას ეჩვენება, ხან ასე, ხან ისე, იმდენად პატარაა მისი ჰორიზონტი. თანამედროვე ცივილიზაცია ბუნებას მოწყვეტილი ირეკლება მინიატურაში მუსტანგები. აქ სრული გაუცხოება ადამიანისა ბუნებასთან. მას ხოლოს ფოტოსთვის აინტერესებს, გადაიღებს, მერე გამოფენს და პრემიასაც მიიღებს, მაგრამ მუსტანგების ბედი არავის აინტერესებს. ეს საოცარი სევდა ჩანს ამ ნოველაში. ერთ მათგანს გაკვირვებული სახე ჰქონდა, სულ ნელა ბოლავდა სისხისაგან სტეპი. ფიროსმანის ნახატს ჰგავს, ერთი მხრივ ფერწერულობა აღწერილი სურათისა, ყვითელი სტეპი და მუსტანგები, მეორე მხრივ მუსიკალურობა, ფრაზების გამეორებით მიღწეული. მწერალი ახერხებს გადმოსცეს ადამიანის გულგრილობით გამოწვეული ტკივილი. ეს გაკვირვებული სახე მუსტანგისა შთაბეჭდილებაში რჩება, აზრი და ემოცია ერთად იბადება და მეხსიერებაში აღიბეჭდება. რაც გინდა ერთი შეხედვით ბანალურ ამბავს ყვებოდეს წერალი, მასში ყოველთვის იგრძნობა, რომ ეს გაცვეთილი ყოფითობა მხოლოდ ზედაპირია, საბურველია რაღაც არსებითისა და განუმეორებლისა. ამიტომაც არის, რომ გურამ ჩეულისვლის მოთხრობებში არ ირეკლება რეალური დროსივრცის წარმავალი კონფლიქტები, არამედ უფრო მეტად იმგვარი ჭიდილი, რომელიც ზოგადად ადამიანური არსებობისთვისაა დამახასიათებელი. ამ თვალსაზრისით მისი ჩანაწერები შეიძლება მისი მხატვრული შემოქმედების ერთგვარ გზის მაჩვენებლადაც გამოდგნენ, რადგან მათში კარგად იგრძნობა მწერლის მთავარი წადილი, კითხველი გაიტაცოს უღიმღამო ცხოვრებიდან, ფარული ფესვებისაკენ, რომლებიც ავლენენ ნამდვილ ადამიანურ ვნებებს. წერლის ძიების სურვილს წარმოაჩენს სხვადასხვა ჟანრში წერა, მოთხრობა, პიესა, ლექსები, სცენარები. იგი ერთგან შენიშნავს, ჩემი აზრით პიესა არ არის სავალდებულო, რომ დაიდგას, უნდა იკითხონ როგორც რომანი, ამიტომ ისევე უნდა წერო. თვითონ სწორედაც ასე წერს. ხანდახან შთაბეჭდილება რჩება მისი სტილური უწესრიგობისა, თუმცა ეს ზედაპირულია. როგორც თვითონ ამბობს, მხატვრულ უწესრიგობაში არის რაღაც ნორმა, თუნდაც ის, რომ ის მხატვრული უწესრიგობაა. ყურადღებას იქცევს მისი სცენარი „ფიროსმანი“. აქ ნახატები მეტყველებენ. ეს არ არის უბრალო აღწერა, არამედ ცოცხალი ურთიერთობა ხელოვნების ნიმუშთან, რომელიც ადამიანმა შექმნა და შიგ თავისი სული და გული ჩააქსოვა. თავისი დამოკიდებულება სამყაროს, სიცოცხლის, სიკვდილის, ჭირისა თუ სიხარულის მიმართ ამგვარად გამოხატა, რათა მეორე ადამიანისათვის გაემხილა, რას განიცდიდა. ამ შემთხვევაში გურამ ჩეულიშვილი აღმოჩნდა იმ საიდუმლოს დავნახავი და მერე სიტყვერად გადმომცემი, ერთგვარი მედიუმი. ლიტერატურაში ცნობილია, როცა ერთი დიდი მწერალი მეორის ნაწარმოებს პიესად გადააკეთებს, მაგალითად ალბერ კამიუს „რეკვიემი მონაზონისათვის“, პიესა ფოლკნერის ამავე სახელწოდების რომანის მიხედვით. გურამ ჩეულიშვილის დაწერილი სცენარი „ალუდა ქეთელაური“ 25 წუთიანი კინოსთვის საოცრად დამუხტული თხრობაა. გამოკვეთილი დეტალებით, თითქოს ცალკეულ კადრს აღწერს, როგორც ცალკე ფოტოს, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენი ყურადღება მიიქცია ყოველივეს მამოძრავებელმა მუსიკამ, რომელიც ამ კადრებს მიხვება. ეს არის ადამიანის მიერ შექმნილისა და ბუნებრივი ხმების საოცარი მრავალფეროვნება. ბეთოვენი, ბლუზი და აფრიკული ბუგები თანაბარი ინტენსივობით შემოიჭრება. მუსიკა იცვლება აღწერილი კადრების კვალდაკვალ, ჭიხვინი მეორდება, ხოლო ცხენის ფლოქვების ხმა ისმის მელოდია შამილი შევაციხეში, ბლუზში ყორნის ხმა იპარება, მელოდია ლოცვა, დინჯი, აუჩქარებელი, ლოცვის ტემპი იზრდება, ჯერ ბუნდოვნად შედის მუსიკაში ფლოგების ხმა, მელოდია ხელდება, მუსიკის რიტმი იზრდება, შიგ კიდევ სხვა ხმები შედიან, მელოდია ბეთოვენის სიმფონიაში გადადის, სიმფონია უფრო ხელდება და ეცემა, ნაშალის ხმა გრძელდება, აქ ეს ხმა უფრო ხშირია და არამკვეთრი, ამ სიჩუმეში უეცად იჭრება თოფის ხმა, ხმა იზრდება, მთებს აწყდება, გრიალებს და ათას თოფის ხმად იშლება, შორს ბუნდოვნად ისმის წყნარი მელოდია, მელოდია შორს ისმის, ის ნერვიულია, აწყვეტებით შეუმჩნევლად იპარება ბლუზის ხმები, ხეობაში გაურკვეველი ფერია ბლუზის რიტმით, ალუდა ეშვება ხეობისაკენ, ცხენის ფლოქვები ბლუზის ტაქტს ურევენ, ერთად ჰაერში აფრიკული ბუგების ხმები დარბიან, ბუგები წყდება და ისევ ბლუზი იწყება, ბლუზი რიტმულ ჯაშში გადადის, საქსაფონებს ის მარტო ბარაბანი, ან მარტო ნერვიული ვიოლინო, ღამია, ისმის მელოდია დაისიდან, მარო სტირილი, ასრულებს ორკესტრი, ალუდას მოკვეთის ეპიზოდში იწყება ოპერა დაისის უვერტურა. ახლა ჩვენ კითხულობდით სწორედ აი ამ სცენარიდან ჩანაწერებს და რეპლიკებს. მას ჯეროდა, რომ ლიტერატურის აზრი იდეა ადამიანთა ვნებების, მოქმედებების ყველაზე მძაფრი სიცოცხლის მიერი სიტუაციების ასახვა იყო, გამოწვეული როგორც სულიერი, ასევე ბიოლოგიური მოთხოვნილებითაც, დაახლოებით ისეთივე, როგორიც არის ლომისთვის ღმუილი და მისი მსხვერპლისთვის დაწკნავლება.
ხოლო ნაწარმოების ენა, სტილი, ეს არის ლიტერატურის გარეგნული მხარე. ზუსტად ისეთი, როგორიც არის ტანსაცმელი სხვადასხვა ეპოქაში სხვადასხვანაირი. ის მუდმივად სტილიზებაში იყო და წერდა. არის სტილი, სოფლელი ინტელიგენტი, ან უფრო მეტი ქალაქელი ფიტულა. ამიტომ მე ვარ ჩევიყო ხულიგანი. როგორ შეიძლებოდა ყოფის სიმდორის დარღვევა? მხოლოდ ტანჯვის გზით ისხედავდა, რომ ადამიანებს მხოლოდ უდიდესი ტანჯვის გამცდელნი აღელვებდათ: გილგამეში, პრომეთე, ამირანი, ჰერაკლე, იესო ქრისტე. ის სულიერ ფიზიკურად გამოუხატველ ტანჯვას უფრო ღირებულად მიიჩნევდა მხატვრული ლიტერატურისთვის და თვითონ სწორედ ამის გამოხატვას ცდილობდა. მისი აზრით, შინაგანად ტანჯული ადამიანების უდიდეს ღირსებას წარმოადგენს უდახვეწილესი არტისტულობა. ამ გვარგმირებად დონ კიხოტი და ბაირონი მიაჩნდა. ბალზაკის სიტყვებს მოიხმობდა ბაირონზე: ისი ტანჯებოდა მხეცივით უხმოდ. მაშინ როგორ ესმოდათ მისი ეს განცდა სხვებს? აქ არის ბაირონის საიდუმლო, საიდუმლო მისთანა ხალხის არტისტულობა, მთელი თავისი გაშლილი გაგებით. აჩვენო უნაკლოდ ყველაფერი და არ ჩანდეს ის წვალება, რასაც განიცდი. მკითხველი უნდა შეიგრძნობდეს ტანჯვის სიდიდეს და ვერ ხედავდეს პირდაპირ. სწორედ ამას ახერხებს თვითონ თავის მოთხრობებში, მაგალითად როგორებიცაა მუნჯი აჰმედი და სხვა, სიკვდილი მთებში და სხვა. ის ფიქრობდა მკითხველზე, თანამედროვესა და მომავლისაზე, მაგრამ ყოველთვის გრძნობდა ყველაზე დიდ წამკითხო შემფასებლის მზერას. მე ხომ დღეს კალამი მხოლოდ იმიტომ ავიღე, რომ ღმერთისთვის შემეჩივლა ჩემი საკუთარი ტანჯები და დაუსრულებლად დამეწყო ყველა აბზაცი მეთი. მიმემართა მხოლოდ ღმერთისთვის, ესე იგი იმ არსებისთვის, რომელიც გამიგებს თუ არა თავის საას არცერთ შემთხვევაში არ გამოთქვამს. რადგან ღმერთს მხოლოდ აზრი ესმის, ხოლო ადამიანებს სიტყვები, მე ვიმოქმედებ ელასტიური კაცისეით, რაც შეიძლება მომხიბლავად, ხოლო აზრი, რომელიც ჩემდაუნებურად დაგუბდება სიტყვების უკან, მხოლოდ კედლად გამოადგება ჩემს წინადადებებს, რომ ყარა დაებჯინონ მათ და არ გაფანტონ უაზრო სივრცეში, წერს იგი ჩანაწერებში. ხოლო ალავერდობაში ვკითხულობთ: უცნაურ გალესილ სამართლების წვერზე მივდივარ მე სიგიჟესა და უდიდეს ნორმალურობას შორის. მეოცე საუკუნეში დაბადებული გრძნობდა, რომ ქონდა შუა საუკუნეების მოქალაქის სულელური თვისებები: ერთი მხრივ რიტუალურობა, მეორე მხრივ უგულებყოფა ყოველგვარი რიტუალისა, თამაში და სისადავე. როგორ ლიტერატურული სივრცე დახვდა გურამჩეულისთვის, როდესაც წერა დაიწყო? ერთი მხრივ საბჭოეთი თავისი ერთსახოვანი სოციალიზმით, მეორე მხრივ დასავლურ ამერიკული ლიტერატურა თავისი ეკლექტურობით. არაჩვეულებრივად აანალიზებს იგი ამ ორ ურთიერთგამომრისხავ სივრცეს და იმას, თუ როგორ ცდილობს თავისი გზის პოვნას. იგი ფილოსოფიურად აზოგადებს თანამედროვე ადამიანის თავარს ადგილს, რომელიც დღესაც აქტუალურია. მისი აზრით, ადამიანმა გაცილებით გაუსწრო თავისავე თავს. ადამიანმა, რომელმაც შექმნა ტექნიკა, ვერ შეძლო გარდაექმნა თავისი თავი შესაფერად. აქედან გამომდინარე, კაცობრიობა დაეკიდა ორ უკიდურესობას შორის: უკიდურესად მარტივსა და უკიდურესად რთულ განცდებს შორის. ეს იწვევს სწორედ გაურებულობას, სიგიჟეს. სიგიჟეს. მისი აზრით, ნორმალური ხალხი ამის გამო მელანქოლიაში ივარდება. საგულისხმოა, რომ სწორედ ამ მელანქოლიურობას მიიჩნევს იგი მეოცე საუკუნის ლიტერატურის დამახასიათებლად და გამოყოფს მის ორგვარ ტიპს. ეს არის დასავლეთ ევროპული და ამერიკული. ერთი მხრივ და მეორე მხრივ საბჭოური. იქით სატირა შეცვალა უაზრო ანგლობამ, უშტრიხო ხუმრობამ და უგზნობო აზრმა, სადაც ყოველნაბიჯს სრულიად დაუფარავად იპარება საშინელი სიცარიელე, დაღლილობა, უმწეობა. აქ ჩვენი არის შესანიშნავადაა შეფასებული აბსურდის ესთეტიკის ადამიანიც. მისი აზრით, უღონოცდებია ქონდეს კიდევ რაიმე ნიშანი ეგზოტიკისა, ძველი საუკუნების მოქალაქისა, როდესაც პიროვნება იკვეთებოდა სივრცეში თავისთავად, ხოლო ახლა სივრცეში მხოლოდ კოლექტიური შრომის ნაყოფი ტექნიკა იკვეთება. ტექნიკის ასე ფართო პროგრესთან ერთად მოხდა ერთი ადამიანის როლის აშკარა დაცემა. მას კი სწორედ ეს ერთი ადამიანი აინტერესებს თავისი განუმეორებელი სამყაროთი, რომელიც მასთან ერთად იბადება და მასთან ერთად კვდება. ტექნიკურმა პროგრესმა დასავლელი ადამიანი თითქოს გააბრუა, დააცარიელა. ვკითხულობთ მის ჩანაწერებში: რას ხედავს საბჭოეთში? აქ ძირითადი მასა აღტაცებულია ყველაფრით. ეს აღტაცება უცნაური ბანგია მათთვის. ეს არ გამოფხიზლება, გამოიხატება სიგჟემდე სწრაფად აალებად სიხარულში. ყველაფრის გამო ყველანის ხედან და უყურებენ უცნაურ სპექტაკლს, სადაც ამდაუწუნ გამოაქვს დროშები და ვაშას იძახიან. ვინც არ იძახის, პობენ, როგორც საერთო განწყობილების ხელოვნურად ჩამგდებს. უჩვეულო ტუტუცური აღტაცებაა ყველა სახეზე გამოხატული. რა თქმა უნდა, გვაგოხსენდება ჯორჯ ორუელის 1984 თუ ცხოველების ფერმა. ამგორ საზოგადოებაში მოაზროვნე ირიყება. თუ დასავლურ სამყაროში ზიზღით უკუაგდებენ,
საბჭოეთში სარეველასავით სპობენ ადამიანურის განადგურება. ეს არის წერილის თავარი სათქივარი და თავისი შემოქმედებით გამოხატავს ამ ადამიანურის გამოვლენების ვარიაციებს. იგი წუხდა, რომ სამყაროდან გაქრა ყველაზე ძლიერი ადამიანური, დრამატული, არტისტული ელემენტი, ღრმა უკმაყოფილების გამომხატველი ტანჯვა. დიდი ხელოვნებისთვის დამახასიათებელი. მისი აზრით, სიგიჟე მხატვრული გმირისა, ვთქვათ ჰამლეტი, დონ კიხოტი, მიშკინი, მხოლოდ ხას უსვამდა მის უკიდურესად მაღალ ნორმალურობასა და მორალს. ახლა კი პირიქით, ნორმალური მდგომარეობა იქცა სრულ საბაბად გაგჟებისათვის, რომელმაც თავის მხრივ ტრაგიკულობის ყოველგვარი ელფერი დაკარგა, დაიშალა, დაწრულმანდა და სასაცილომდე დაპატარავდა. იგი წუხდა, საზოგადოების დიდი ნაწილი მე მხვდება როგორც გადმომღერებელს ევროპული თუ ამერიკული დაკარგული თაობის მოტივებისა. სასურველი იქნებოდა, რომ ჩემმა თეორიულმა ნაწილმა მხატვრულთან კავშირში გააქარწყოს ეს შეხედულებები და ჩვენ, საზოგადოებამ, თქვენ, მე, ერთმანეთს პირდაპირ გულწრფელად დაუწყო თვალებში ყურება. მხოლოდ ამგვარი გზით, წერილისათვის თვალებში გულწრფელი ჩახედვით, შეიძლება გურამ ჩეულიშვილის შემოქმედების არამხოლოდ გაგება, არამედ ხრობის საიდუმლოსთან ზიარება, რომელიც გიბიძგებს კვლავ და კვლავ მიუბრუნდე მის ნაწერებს და თავიდან აღმოაჩინო სამყარო თუ საკუთარი თავი. მადლობთ ყურადღებისათვის.